მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. თქვენ როგორ გაიგეთ დღეს მართლაც მთელი დღის განმავლობაში ოპოზიცია და ხელისუფლება ცდილობს წარმოადგინოს თავის პრიზმაში გუშინდელი მოსმენა, გუშინ გაკეთებული განცხადებები. ფაქტია, რომ ეს იყო ძალიან ძიმე და კრიტიკული ქვეყნის მიმართ. Მისი ადრესატია ამ კრიტიკის არის ბუნებრივია ხელისუფლება, მაგრამ არის ასევე მოწოდება ზოგადად პოლიტიკური სპექტრისადმი. აი, აქ თქვენ სად იგრძენით, თქვენ სად იგრძენით, ეს თქვენ ადრესატად თავი გაკეთებული განცხადებებს. ანუ მე ცუ დიპლომატიური ენაა გამოყენებული მაგ შემთხვევაშიც. მე მისისიც რომ კონკრეტულად ბატონი კენტი, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი კითხულზე პასუხსცემდა, ყველაზე მოზომილი და ყველაზე დიპლომატიური იყო ამ შემთხვევაში, თუმცა მისი პასუხებიც კი ყველაზე კრიტიკული იყო მთელი მისი ამ თანამდებობის ყოფნის განმავლობაში, როდესაც საქართველოს მუშაობდა, რაც ოცნება არის ხელისუფლებაში. ანუ მიუხედავად ამისა, მგონია რომ ეგ არის არასწორი. ჩემი აზრით დასავლეთი და ჩვენი მეგობრები უნდა შეეშვან კონკრეტულად მაგ გზავნილის გამოშვება საქართველოს ერთობაში, რომ რაღაცა ორივე მხარის პასუხისგებლობა, მაგრამ უფრო მეტი პასუხისგებლობა ხელისუფლებაზე. 8 წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და რასაც ისინი ყვებიან, ანუ რაც თუ მოყვა მათ შორის ქაბატონმა მაკდონალდმა და რაც ისმოდა მათ შორის განცხადებებში და კითხვებში სენატორებში, რო ქვეყანაში არის პოლიტიზირებული მართლმსაჯულო, რო ქვეყანაში ფაქტობრივად სასამართლო არ არის, რო არჩევნების საჩერებთან საქმე ოლიგარქია არის, ყველა ინსტიტუტი ძალიან კრიტიკული იყო მართლმსაჯულო. კი, უბრალოდ მეტის მომენტი ჰქონდა. გზავნილი იყო ძალიან გასაგები, რომ ამ ყველაფერზე ხელი პასუხისგებელი არის ის ძალაუფლება, ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში არ 8 წელია. ოპოზიცია მაგაზე ვერ იქნება პასუხისგებელი. ოპოზიცია შევა ოპოზიციის რაღაცა ნაწილი პასუხისგებელი იყოს მანამდე, როცა ხელისუფლებაში იყო ნაცნობადობა იმ რაღაცებზე, მაგრამ 8 წელია ესენი არის ხელისუფლებაში და ეხა საუბარი იმაზე, რომ სასამართლო რო არის ესეთი როგორიც არის და კლანი ახსენა მათ შორის ქავადომა. კლანზეც იყო საუბარი. მაგაზე პასუხისგებელი ეხა ვერ იქნება ოპოზიცია, ისევე როგორც არჩევნები რო თუდად ტარდება და ის პრობლემები რა ჩამოთვალა მათ შორის დაშინება და შანტაჟი და მოსყიდვა და ასე შემდეგ. ამაზე პასუხისგებელი ეხა სურა ოპოზიცია. სურა ამაში გეთახმებით, ასევე გეთახმებით რაში იცი რომ აი ხელისუფლებას რომ ამბობს ოპოზიციას არაფერი უდევს და არანაირ შემოთავაზება არ გაუკეთებია. თქვენ ახლა რა ხელ გეწიფებათ, რა შეიძლება შეთავაზოთ ისე მოსამართლეს ვერ დანიშნავთ პროკურორს და ასე შემდეგ. თუმცა აი თუ ხედავთ მაგალითად რას ამ მოწოდებებში რომ თქვენც მოთამაშე ხართ, პროცესის მონაწილე ხართ. აი ნახეთ როგორ ამერიკის ხმისთვის მიცეული ინტერვიუს ფრაგმენტი ვახსენე, სადაც საუბარია რომ ესენი ადამიანები არიან და მათ ეს ვთქვათ მათ შორის ოსტატობაზია დამოკიდებული მოლაპარაკების მაგიდასთან, მათ ხასიათზეა დამოკიდებული. აი თქვენ რომ არის, თქვენ რომ არიყოთ ამის ადრესატი, უფრო ცუდად არ ჩათვლიდით თავს რომ საერთოდ არაფერს წარმოადგენთ მათ პროცესში? არა, მაგაზე არა, უბრალოდ პასუხისგებლობის დაკისრება არის ჩემი აზრით არასწორი და გზავნილის გაბლარვა, რომელსაც შემდეგ აი ეს ადამიანები რომელიც ახლა თქვენ რა ჩვენებით ამას იყენებენ და ატრიალებენ სათავისო, თითქოს იქ ყველაფერი კარგად არის და უბრალოდ ოპოზიცია ყოფილა შესული პარლამენტში და ეგ იყო მარტო თავარი, თუმცა სათქველი. და სინამდვილეში ანუ ოპოზიცია რა უნდა გააკეთოს მოლაპარაკების მაგიდაზე? ანუ დათანხმდეს იმას, რომ სასამართლო დარჩეს ისე როგორიც არის, დათანხმდეს იმას, რომ არ ჩაარჩონ სისტემა დარჩეს ისე როგორიც არის და მივიღოთ ეს შედეგები, რომელიც მივიღეთ. ანუ დათანხმდეს იმას, რომ ძალაუფლება მთლიანად არის ოლიგარქის ხელში წაღებული, ასე ისინი იძახიან ამ ყველაფერზე და უბრალოდ დათანხმდეს, ხელი მოაწეროს და პარლამენტში შევიდეს და ეგ არის კრიზისის გამოსავალი. ალბათ მეტი მოქნილობა გამოჩინოს, რომ მეტი დაათმობინოს ხელისუფლებას და რაღაც თავადაც აჩვენოს, რომ რაღაცას შეიძლება პრობლემები. ან არის სასამართლო კლანის ხელში, ან არის სასამართლო კლანის ხელში. ან თანხდები რაღაცა გაბლარულ ტექსტზე, რომელიც იყო მესამე ვერსია, სადაც არაფერი აღარ ეწერა, რომელსაც ჩინაარსი არ აქვს და უბრალოდ თვალს ხუჭა და ვითომ რაღაცაზე ეთანხმები ხელისუფლებას, ან აღიარებ იმას, რომ ან ათმობინებ რაღაცას, ან აღიარებ იმას, რომ ვერ ათმობინებ და უბრალოდ სისულეს აწერ ხელს, რომ რაღაც თვალი დახუჭა ყველაფერზე და შეხვიდე პარლამენტში. ხო და ოპოზიცია მაგას არ აკეთებს, თორემ მაგაზე ხელი თვალის დახუჭას რა უნდა და პარლამენტში შეცვლა ვის არ უნდა, კაცო მართლა? მაგაზე ხო არ ლაპარაკი? ლაპარაკი იმაზე, რომ მართლა რაღაცები მე არ ამ პარლამენტში შეცვლა არ მინდა და ბევრი მაგრამ ნათქვამ ეს პარლამენტი თქვენი განწყობებით მაგალითად შეიძლება უფრო გძნობ რომ უნდათ და უბრალოდ პროცესის ხვე ან რაღაც მონაწილე და ასე შეხედავთ თქვენ ასხივით. ამ პარლამენტს არ ვაღიარებს ზოგადად და მგონია რომ ის პარლამენტი უკვე კარიკატურა არის და შეუძლებელი იმას რამე ეშველოს ზოგადად, მაგრამ მე ზოგადად ვიზახი. ხო მაგრამ აი თქვენ რომ შეხვალთ კარიკატურა ხომ აღარ იქნება? ზურა კი კარიკატურა იქნება, უბრალოდ კარიკატურის ნაწილი გახდება, ვინ შევა ის ჩემი აზრით. ხო მაგრამ აი აქ არის ჩვენ შორის მაგალითად შეთანხმება არის მნიშვნელოვანი რომ მართლა კრიზისი განიმუხტოს და მაშინ
მაგში თახები კრიზისის გამო და ჭირდება ისეთი რაღაცების გაკეთება პარლამენტში, სადაც პარლამენტში ყოფნა ჭირდება. მაშინ აქვს მარტო აზრი. სხვა შემთხვევაში აზრი არ აქვს. ხო და მაგას ვიზახი მე დასავლელი მეგობრების გასაცხოვრებლები არის ის, რომ ეს გზავნილი იყოს გასაგები. ის კი რომ ჩვენ მეგობრები ვარ და თქვენ დაგეხმარები და თავარე დაჯექი და მოილაპარაკე და ორივეზეა პასუხისგებლობა. რანაირად არის პასუხისგებლობა? ან კლანს ვახევთ სასამართლოს, ან უტოვებთ კლანს, ან არჩევნები გვექნება მართლა არჩევნები, ან არჩევნებს ისევ ჩაატარებს სუსი და ისევ იგივე იქნება რაც იქნება. ესე გადის ზღვარი. შოლედი არ არსებობს და ოპოზიცია აქვს არჩევანი. ან თახტება რაღაცა ზოგად გაუგებარ ტექსტებზე ამ შეთახმებაში, რომ ვითომ რაღაცა ხდება და გამოდის მე და საკუთარ არჩევნებს ეუბნება, რომ ჩვენ მიშოვა შეთახმებას მოვაღწიეთ, რომ იმასთან სახე შეინარჩუნოს და სინამდვილეში ტყუილი იქნება, ან მართლა გამოგვიგლიჯავთ ძალაუფლებას ივანიშვილს. აი როგორ გამოგლეჯთ ზურა? აი რა შეასხვაობა მინდა სულ დაგანახოთ, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანია ვარ პოლიტიკური გადაცემის წამყვანი და როგორც მოქალაქე ძალიან ჩართული ვარ პროცესებში და როდესაც რამე ისე არ ხდება ჩემ იმ ქვეყანაში რომ ცხოვრობთ ყოლარი, მეც ჩემ პოზიციონირებას არ ვერიდები ხოლმე. ახლა მე ასე ვუყურებ პროცესს, რომ ვუყურებდი უფრო ადრე. ახლა ბუნებრივია ვხედავ, რომ რამღაც დათმობა უნდა იყოს და არჩილ თალაკვაძის ინტერვიუმ დამარწმუნა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის მიცემულმა, რომ თითქმის არაფერს თმობდნენ ისინი. ასე ჩანდა ყოველ შემთხვევაში ამ ინტერვიუდან, მაგრამ მე პარლამენტს არ ვუყურებ, როგორც ოცნების პარლამენტს. ჩემი პარლამენტია ის. და მე მინდა რომ მაგალითად ზურაბ ჯაფარძე იყოს იმ პარლამენტში, რომელშიც თქვა, რომლის დაკომპლექტებაშიც მე ჩემი წვლილი ერთი ხმით შევიტანე. ის არ არის ჩემთვის კობახიძის პარლამენტი, რომ მარტო დატოვოთ და შეატოვოთ მას ეს პროცესი. აი ასე ვუყურებ მე ერთი მოქალაქე ამ პროცესს. აი ბრძოლის გზა არის. სინამდვილეში ბოიკოტი არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ბრძოლის გზა. ბოიკოტი არ არის რაღაცა ისეთი. გასაგებია რომ ექსტრაორდინარული ბრძოლის გზა არის, მაგრამ ჩვეულებრივი პოლიტიკური ბრძოლის გზა არის. ის რომ კი არჩეული ხარ და კი იქ ადგილი გაკოთის, მაგრამ ის რომ ამ ფარში არიგებ მონაწილეობას, ეგ არის რომ არა ბოიკოტი. ასეთი ყურადღება საქართველოსადმი არ იქნებოდა არც სენატიდან და არც ევროპიდან. სწორედ ბოიკოტმა და ერთიანობა მოიტანა. ის მომენტი მიუხედავთ იმისა, კიდე ვიმეორებ, ვი როგორ უყურებს ოპოზიციას, ვი რა სისუსტეებს ხედავს, ვისა ნაკლობლებს ხედავს, ყველაფერი მესმის, ყველაფერი, მაგრამ ის რომ ოპოზიცია იყო ერთიანი და ბოიკოტის რეჟიმში, ამან მოიტანა ამხელა ყურადღება როგორც ამერიკიდან, ისე ევროპიდან და ამან გააჩინა შანსი, რომ ჩვენ ივანიშვილს მართლა გამოგვიგრძელოს ძალაუფლება ხელიდან. კი ბატონო, აი ეს როგორ უნდა აკონტროლოს, რომ ისე არ მოხდეს, რომ მართლაც თუ რამე კარგს წამოიღებთ, რა თქმა უნდა, აქაც ჩვენი მოქალაქეების ინტერესია, რომ მართლაჯულება უკეთესი იყოს. კლანებზე საუბრობ და ლამის მომურუსიძე ახსენეს სიტყვაზე, ეს რაღაც კრემათ იქცა, რაღაც ხატოვან გვარად ამ შემთხვევაში, თორე ლამის სახელებით ახსენეს მოსამართლეები, ყველა მიცის, კარგი მართლაჯულება, კარგი საარჩევნო სისტემა, მაგრამ როგორ უნდა გამოგლიჯოთ თქვენ მათი განწყობით, მაინც ხედავთ თუ არა, რომ ისინი პოლიტიკურ აქტორებს აკისრებენ აი პასუხისმგებლობას, რაზეც საუბრობენ, თქვენ უნდა დაელაპარაკოთ ერთმანეთს, თქვენ უნდა მოგვარდეთ, თქვენ უნდა შეთანხმდეთ. ლაპარაკის გარეშე ეგ შეუძლებელია, ცხადია, ეგ უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების მაგიდაზე, მაგრამ ასევე გასაგები უნდა იყოს, რომ ამერიკელების და მათ შორის ჩვენი დასავლელი მეგობრების პოზიციაც არის, ჯერ კიდე მე მგონია, რომ აქ პოზიციაში არის ეგ პრობლემა, რომ ეს მესაჯი, ეს გზავნილი, რომელიც მოდის, არ არის ცალსახა და ჯერ კიდე არის გაბლარული და აღხსენი რაც არის გაბლარული და მაგის მიზეზი, მაგას ორი მიზეზი აქვს. ერთი ის, რომ ამ ქვეყანაში 10 წლების განმავლობაში ამ ქვეყნებმა ჩადეს საკუთარი გადასახადის გადამხდელების ფული და ენერგია და დრო და ხატავდნენ ფაქტია. რა თქმა უნდა, და ეხა ამაზე ხაზის გადასმა და როცა ქვეყანაზე იძახი, რომ ეს არის რაღაცა, რა ქვია, ნიშანსვეტი თუ რა იყო, ის დემოკრატიის რაღაც შუქურა რაღაცა და ეხა ამას გადაუსვა ხაზი და თქვა, რომ ამდე აღიარო, უცებ, რომ ამდენი პრობლემებია, ეგ არის აღიარება იმისა, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ზედმეტად მეტი დივიდენდები მიეცი კონკრეტულად ამ ხელისუფლებას და ეხა გიწევს აღიარება, რომ თუმე პრობლემები არის ამდენი, რა პრობლემებზეც ლაპარაკობ. აი ეს ერთი აღიარების პრობლემაა და მეორე არის ის, რომ საფრთხეს ხედავენ იმაში, რომ ზედმეტად თუ იტყვიან სიმართლეს, ზედმეტ კაცრები იქნებიან, ამას შეიძლება რაღაცა უბიძგოს ამ თავრობასო დაიკიდოს დასავლეთი და წავიდეს კიდე უფრო უსეთიდან. საფრთხეც არის. არა, ჩემს ეგ საფრთხე არ არის. ჩემს როგორც კი გზავნილი ჩვენი მეგობრებისგან იქნება ცალსახა და გასაგები, ამ ქვეყნის მოსახლეობას უნდა დასავლეთი ცალსახა არავის არ უნდა. მიხოთ იმის რომ სენტიმენტების კონდეს უფროს თავობა სენტიმენტები აქვს რაღაცა რუსეთთან და საბჭოთა კავშირთან, ყველამ კარგად იცოდა საკუთარი შვილის ცხოვრება უნდა, არ ვიცი, ირლანდიისნაირად და შვეიცარიის ნაკვეყანაზე და არ არის რაღაცა გროზდოსნაირად რუსეთის გუბერნიაში. ყველამ იცის ეგ კარგად. როგორი სენტიმენტების არ უნდა ქონდეს. ამიტომ გზავნილი როგორც კი ცალსახა იქნება ჩვენ
ჩვენი დასავლელი მეგობრისგან ხალხის განწყობაც იქნება ადეკვატური. ხო და მაგრამ ჩვენ გვიძოდათ გზავნილები სენატიდან. მე მგონია რომ მე არასოდეს არ მჯერა იმისი რომ ჩვენ გარედან ვიღაცა ჩვენ საქმეს გააკეთოს. თავარი თავარი რაც რისი მოლოდინიც ჰქონდათ ის არ იყო. მაგალითად ახალ არჩევნებზე კაბლარული კაბლარული იყო ეგზავნილო მაინც პასუხისმგებლობას აკისებენ ორივე მხარეს თითქოს კიდევ იმორებ აქ იყო რაღაცა ძალაუფლების წერტილებისთვის ბრძოლა ოპოზიციასთან ხელისუფლების შორის და რაღაცა ვერ იყოს ოპოზიციასთან ხელისუფლება და არაფერს არ იყოს ოპოზიციას სინამდვილეში ოპოზიცია იძახის რომ რაღაცა ისინი იძახიან რომ მართლმსაჯულება არ არის რავი მართლმსაჯულება იყოს ქვეყანაში არჩევნები რო არ არის არჩევნები იყოს ქვეყანაში მაგას ითხოვს ოპოზიცია და არა სადღაცა თანამდებობებს და ძალაუფლების წერტილებს ხო და კი მე იმის თქმა კი არ მინდა რომ ისინი თუ სწორგზავნილებს გამაგზავნა ისინი გვიშველიან მაგის მე ამჯერა საბოლოო ჯამში ეს არის ამ ქვეყნის მოქალაქეების გადასაწყვეტი აქ უნდა გავიღვიძოთ აქ უნდა გავინძრეთ ერთი ადგილი გამოვაჩინოთ და ისინიც უფრო მეტად დაგვეხმარებიან მათი გზანის პრობა საგემი არ უჭირდათ ზურა არ უჭირდათ ნამდვილად შემიძლია თქვა ძალიან მასშტაბური აქციების მოწყობა ეს არის ქვეყანა რომელსაც აქვს კარგი ისტორია ამხრივ პოლიტიკური პროტესტის ახლა თქვენ ხედავთ თავადაც რომ არ არის იმ ტიპის პროტესტი რომ ხელისუფლება ახალ არჩევნებზე წაიყვანოს და არც დასავლელი პარტნიორების ზეწოლა არის ამ თემაზე და იმ დონით რომ ხელისუფლება ახალ არჩევნებზე წაიყვანოს. მაშინ რა შეიძლება შეგრჩეთ ამ მოლაპარაკებებიდან? ხომ არ ფიქრობთ რომ ახალი არჩევნების თემა ცოტა ჩრდილში გადატანით და ყველა სხვა საკითხის წინ წამოწევით შეიძლება რაღაც მიიღოთ და ბოლოს არ დარჩეს ისე რომ კობახიძეს ყველაფერი და თქვენ არაფერი, იმიტომ რომ ფიქრობთ ის მარტო პარლამენტში ხა არ დაიჩაგრება. არ შეუძლებელია. ეგ შეუძლებელია. ნებისმიერ შემთხვევაში მივალთ, მაგამდე მივალთ, როცა პროტესტიც იქნება ქვეყნის შიგნით და გარედანაც იქნება უფრო ცალსახა გზავნილები. მაგამდე მივალთ ყველა შემთხვევაში. არავის ერთი თვის წინ რომ იგივე საკითხსაც ჩვენ გვემჯელა, იმასაც კი ვერ ვიტყოდით რომ სენატში მოსმენა იქნება და ან ევროპული სტატუსის არა რომ ეს არის ნიკამელიას პატიმრობისთვის თავის გადადების დამსახურება ძილად. მათ შორის რა თქმა უნდა. კი რა თქმა უნდა. ციხეში ძის ადამიანი გარისკოს აბა ბევრ მას ხომ და გააკეთეს. იმისთვის ძის ციხეში რომ თქვენ ყურადღები, ანუ ოპოზიციის ბოიკოტი რომელიც პოლიტიკურ ბრძოლაზე დადო საკუთარი თავისუფლება სასწორზე რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. არის თუ არა ახლა თქვენთვის ეს შანსი გამოსაყენებელი თუ ფიქრობთ რომ თუ ახალი არჩევნები არ იქნება ახალი არჩევნები არის მაინც მელიას თავისუფლებასთან ერთად თავარი. ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებაში ამის მიასედიც კი არ იქნებოდა საჭირო რომ არჩევნები ჩატარებულიყო იმ მასშტაბის კრიზისში გვაქვს ახლა ქვეყანა. მეოთხე არჩევნები ჩატარა 2 წელიწადში ისრაელმა და დიდი ალბათობით წააგო ნეთანიაჰუმ კი 2 წელიწადში 4 არჩევნები ჩაატარეს. ეგ არის დემოკრატიული ქვეყანა. ბო არ არის ჯერ საბოლოოდ თითქოს მისი კოალიცია რაც წავიკითხე წააგო ბოლო ის დავაზუსტებ აუცილებლად იმიტომ რომ ბოლო რაც იყო ინფორმაცია დაახლოებით 61-62 ადგილი აქვს ასოციაციად გილიდან კნესეთში დაველოდოთ როცა დაითვლება ყველაფერი ხო მაგრამ ეგ არის დემოკრატიული საზოგადოება და ბევრად უფრო ნაკლებია სომხეთშიც დაინიშნა ახალი არჩევნები ვერ ხედავ ამაში პრობლემას უბრალოდ თუ ხელისუფლებისთვის ამაზე წითელი ხაზი გადის ორი ფაქტორი არსებობს რაც აიძულებს და არცეთი ფაქტორი არ არის ეს მასკარგეთ ხელისუფლების წითელი ხაზი გადის იმაზე რომ ძალაუფლების დაკარგვა არ უნდათ. მანდ არის წითელი ხაზი სინამდვილეში. არჩევნები არის ცივილიზებული გზა რომ მათ ძალაუფლება დაკარგონ და მათ არ უნდათ ამაზე წასვლა. სინამდვილეში ეგ არის ტყუილი რომ არჩევნებზე გადის გზა. ისინი რომ დაწონებული იყვნენ რომ ძალაუფლება შეინარჩუნებენ, ისინი არჩევნებზე წავიდნენ. მათი პრობლემა არის იმაში რომ ძალაუფლებას კარგავენ და არ უნდათ ძალაუფლების ხელის გაშვება. ძალაუფლება შეინარჩუნეს 30 მაჟორიტარის დატოვებით, ოდესაც გადაგვაგდეს სულ პროპორციულზე და ეხლა ერთადერთი წითელი ხაზი მაგათი არის ეს რომ არ დაკარგონ ძალაუფლები და ეგ ხალხი წეღა რომ გამოდო ლაპარაკობდნენ ძალაუფლების გარეშე ყველა არის ნული. გაქრებიან საერთოდ. ეგ არის მაგათი პრობლემა. ეგ არის მაგათი წითელი ხაზი. მადლობა. გახარიას გამოჩენა პოლიტიკურ ველზე ხომ არ ნიშნავს თქვენთვის რომ სადღაც ახალი არჩევნების პერსპექტივაც არის იმიტომ რომ 3 წლით ადრე და 4 წლით ადრე არ ერთ. არ უბრალოდ მიუხედავად მისი განცხადებისა ამჯერ რომ გახარია პოლიტიკურ ველზე ახლა გააქტიურდება. აუბოთ ამჯერ. დაველოდოთ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი.